საღამო მშვიდობის ძვირფასი ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2391 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 128,436 ლარი და ეს ულიდური თანხა ელოდება თავისი იღბლიან მფლობელს და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2391. 3 2 და 1. წარმატებები ყველას, ნახოთ რა შემოგთავაზებთ დღეს ჩვენ ლოტოტრონი 2391, ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. გვეცოდინება რამდენიმე წუთში და სანამ ჩამოვარდება პირველი ბუთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და პირველი ბურთიც გამოჩნდა ამასობაში და ეს არის 9. ესე დავიწყებთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს ეს ციფრი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი გათამაშება. მეორე ბურთის ჯერია და ეს არის 4. 9 და 4, ორი ბურთი უკვე ცნობილია. ვნახოთ რა იქნება შემდეგი, გამოჩნდება თუ არა დღესაც ოქროს ბურთი. მაშასე მესამე რიცხვი არის 21. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ. 9, 4 და 21. მეოთხე ბურთის ჯერია. და მეოთხე ციფრი არის 1. 9, 4, 21 და 1. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად. ნახოთ რა იქნება მეხუთე ბურთი. და ბოლო და გადამწყვეტი ციფრი არის 8. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 9, შემდეგ 4, 21, 1 და 8. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2391 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუგება დღეს იღბალმა, მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.gg, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები. ახლა კი ჩვენი შედეგების დროა, ნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი 2391 ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 823-ს, გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვილოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი გიგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.